დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ სოკო. სოკოებს გავაფერადებ ფლომასტერებით და ამ გაკვეთილში გაჩვენებთ როგორ შეგვიძლია შევურიოთ რამდენიმე მასალა ერთმანეთში. მაგალითად დღეს ფლომასტერებთან ერთად გამოვიყენებ აკრილს და ფანქარს. თავიდან რა თქმა უნდა მოვხაზოთ ფანქრით სოკოები და შემდეგ უკვე დავიწყოთ გაფერადება. თუ თქვენს ჩემსავით იყენებთ ორთავიან ფლომასტერს, სქელთავიანს და წვრილთავიანს, დიდი ადგილები შეგიძლიათ გააფერადოთ სქელი თავით, ხოლო რომ მიუახლოვდებით უკვე კიდეებს, გამოიყენეთ წვრილთავიანი მხარე. და აუცილებლად გამოიყენეთ ცოტა სქელი ფურცელი ფლომასტრისთვის, რადგან რამოდენიმეჯერ რო გაატარებთ, ფლომასტერი არის სველი და გაგიხებთ ფურცელს თუ თხელი იქნება. აი ხა მეორეჯერ გადაული და უკვე რაღაც ჩრდილს გავუკეთებ და უფრო სიმრგვალე მიეცემა სოკოს. მაგრამ ეს ჩრდილი რო გავუკეთოთ, ამისთვის აუცილებელია რომ ფურცელი იყოს სქელი. ეხლა ადგილებში გავუკეთებ ჩრდილებს სტაფილოსფერი ფერით და დამატებით ჩრდილებს უკვე გავუკეთებ ჩვეულებრივ ფანქრით. მე ვიყენებ ახლა 2B ფანქარს, შეგიძლიათ 3 ან 4Bც გამოიყენოთ.
ძალიან თხლად ესე მუქ ადგილებში, სადაც ჩრდილები ექნება სოკოს, იმ ადგილებში გადაატარეთ. სოკოს ერთი სახეობა უკვე დავხატე, ახლა ქვემოთ დავხატავ კიდე ცოტა სხვანაირ სოკოს. ამ სოკოზე თავიდან გამოვიყენებ სტაფილოსფერ ფერს და სანამ სველია სწრაფადვე გადაული ოდნავ მოყავისფრო ფერით, რომ სიმრგვალე და ჩრდილები კარგად გამოუკვეთო. ამ სოკოზე ასევე გამოვიყენებ თეთრ აკრილს, რომ გავუკეთო თეთრი კოპლები. შეგიძლიათ თეთრი გუაშიც გამოიყენოთ. მთავარია იყოს ძალიან მშრალი ფუნჯი, რომ არ დაგისოლდეთ ნახატი. ავიღებ წვრილ ფუნჯს და ესეთ თეთრ წერტილებს გავუკეთებ. ეცადეთ, რომ წერტილები არ იყოს ერთნაირი, იმიტომ რომ ძალიან სხვადასხვანაირი და ასიმეტრიული წერტილები აქვს სოკოს. ქვემოთ ამ სოკოს არ გავაფერადებ, დავტოვებ თეთრად, უბრალოდ დავიღებ ნაცრისფერ ფანქარს და გავუკეთებ ჩრდილებს. ეს სოკოც დავხატე, ეხლა გაჩვენებთ კიდევ ერთ ვარიანტს. ამ სოკოს გავაფერადებ სტაფილოსფრად და სწრაფადვე გადაული სხვა ფერით, რომ სანამ სველია შეერიოს ეს ორი ფერი ერთმანეთში და რაღაცა უფრო სხვა ტონალობას მივიღებთ. მთლიანად არ დავფარავ ამ ფერით, რომ ჩრდილის ეფექტი შევინარჩუნო.
ამ სოკოსაც გავუკეთებ აკრილით თეთრ წინწკლებს. ჩვენ მხარეს, რაც უფრო ახლოს არის თეთრი კოპლები თვალთან, უფრო დიდი გავაკეთოთ, ხოლო რაც უფრო იქით მიდის ჰორიზონტისკენ, ნელ-ნელა უფრო დავაწვრილოთ და დავათხელოთ, რომ სიმრგვალე მივცეთ სოკოს და სივრცის ეფექტი შევქმნათ. აქ ჩრდილის ადგილას გამოვიყენებ მწვანეს, ზემოდან გადაული უკვე სტაფილოსფერით და როგორც ხედავთ, მივიღებ დაახლოებით ყავისფერ ფერს. მარჯვენა მხარეს ამას აღარ გავიმეორებ, რადგან უფრო ნათელი იყოს და ჩრდილი კონდეს სოკოს. ფანქართან ერთად ფლომასტერზე შეგვიძლია გამოვიყენოთ ტუშის პასტა და ამითი უფრო მკვეთრი და ეფექტური ხდება ჩვენი ნახატი. დააჭირეთ subscribe ხილვაც, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ძალიან საინტერესო ვიდეოები, ასევე თქვენი ნამუშევრები გამომგზავნეთ ჩემს Instagram-ის და Facebook-ის გვერდზე მომავალ შეხვედრამდე.